Михаил, ერთი არის საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში ცვლილებების შეტანის შესახებ პროექტი და მეორე სიცხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ პროექტი, რომელზეც მე და ქალბატონ ნეკა გახლავართ მომხსენებლები. დანარჩენ წესრიგი დარიგებული გაქვთ, აღარ წავიგეთ ყველაფერს, უბრალოდ ხელსაწერით გთხოვთ დაადასტუროთ ეს წესრიგი. Mădlobă, mașină, mi-pot tămânde rulat, da, pirul este sacit, hirat, zgau, kesar, sacit, o sparamet, eurebis, tamar, hidaș, tamar, corte, smir, sacam, do, inițiativ, este sacit, armonul generele, proiecte, sacit, o sacit, samar, sacit, codec, sacit, sulebe, șetan, șetan, sacit, ca o tamar, tot. Გამარჯობათ, კოლეგებო, მეგობრებო, მაყურებელს მივესალმები. Წარმოგიდგენთ საქართველოს კანონში, საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი, ცვლილებების პროექტს, რომელიც, როგორც აღნიშნეთ, ინიცირებული არის ჩემი და თამარ კორძაიას მიერ. Უპირველეს ყოვლისა, მინდა გითხრათ იმ მიზეზის შესახებ, რამაც კანონ პროექტის შემუშავება განაპირობა. Albat, ყველა მახსოვრება, ქალთა მკვლელობების ის სტატისტიკა, რომელიც უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში ჰქონდა. Საქართველოს სახალხო დამცველის 2015 წლის საპარლამენტო ანგარიშის მიხედვით, ქალთა მკვლელობის და მკვლელობის მცდელობის ფაქტებზე 26 შემთხვევაში დაიწყო სისხლის სამართლის გამოძიება. Გარდა მალადობისა და დისკრიმინაციის უკიდურესი გამოვლინება. Და ასეთი მკვლელობები არ არის მალადობისა და დისკრიმინაციის უკიდურესი გამოვლინება. Და ასეთი მკვლელობები არ არის 2014-2015 წლებში ქალთა მკვლელობის რიცხვმა 60 გადაადგილდა. 2014-2015 წლებში ქალთა მკვლელობის რიცხვმა 60 გადაადგილდა. Არა. Ეს არის ძალადობის დასკვნითი აქტები. Ის ქალები ჭარბა, რაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ საგანგაშო სტატისტიკაა. Ფემიცი, რომლებიც ოჯახში გამუდმებული ძალადობის ქვეშ არიან, როგორც წესი, დაჟდების 35%-ში, ანუ ქალთა მკვლელობების 35%-ში, ანუ ქალთა მკვლელობების მთელი 35% ჩადენილი არის უშუალოდ მეუღლის, მთელი 35% ჩადენილი არის უშუალოდ მეუღლის. Არის მთელ მსოფლიოში, რა თქმა უნდა, ზოგ ქვეყანაში ასეთი დანაშაული ყოფილი მეუღლის პარტნიორის ან ყოფილი პარტნიორის მხრიდან. Ალბათ დაისმე ყოფილი მეუღლის პარტნიორის ან ყოფილი პარტნიორის მხრიდან. Ალბათ დაისმები უფრო მეტად გავრცელებულია ზოგიერთებში შედარებით ნაკლებად. Თუმცა სოფება კითხვა და როდესაც გაჟღერდა ინფორმაცია საინფორმაციო საშუალებებში იმისება კითხვა და როდესაც გაჟღერდა ინფორმაცია საინფორმაციო საშუალებებში იმის ქალთა მკვლელობების შემთხვევაში 35%-ში დამნაშავეები არიან მეუღლეები ან ყოფილი პარტნიორები მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევის მიხედვით და იგივე კვლევის მიხედვით მამაკაცების მკვლელობის შემთხვევაში მხოლოდ 5% არის ჩადენილი პარტნიორის, ყოფილი პარტნიორის, მეუღლის ან ყოფილი მეუღლის მიერ. Თუმცა, როგორც წესი, აქვე საინტერესო არის ერთი ასპექტიც, ამ 5% შემთხვევაშიც კი, როგორც კვლევები და მტკიცებულებები აჩვენებს, ქალები მეუღლეებს ან პარტნიორებს კლავენ მხოლოდ და როგორც წესი თავდაცვის დროს, ძალადობისაგან თავის დაცვის მიზნით. Საქართველოში ფემიციდი არ არის ცალკე მდგომ დანაშაულად აღიარებული, შესაბამისად ქალის ნებისმიერი მკვლელობა იქნება ეს ჩადენილი უბრალოდ ყოფით ნიადაგზე, ანგარებით თუ მკვლელობა, რომელიც ჩადენილი არის სწორედ აი გენდერული ნიშნით, ქალის დაქვემდებარების სურვილით მოტივირებული დანაშაულის შემთხვევაში ყველაფერი კვალიფიცირდება ერთნაირად, ეს არის იმის დამიხედვით თუ რა შედეგი დადგა, ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლი, სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლი, თუ მკვლელობა ჩადენილია განსაკუთრებული სისასტიკით, ან შეიძლება დაკვალიფიცირდეს სხვა მუხლით, მაგალითად სიკვდილი, რომელიც შედეგად მოყვა ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას.
ჩვენ ვფიქრობთ, რომ იურიდიულ ნიუანსებში შეიძლება შესვლა მოგვიწიოს, შეიძლება შესვლა არ მოგვიწიოს, მაგრამ ვფიქრობთ, რომ 60 ქალი უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში, ეს არის საგანგაშო სტატისტიკა და შესაბამისად საქართველოს პარლამენტიდან შესაბამის რეაგირებას მოითხოვს. Ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მხრიდან, საკანონმდებლო ორგანოს მხრიდან უმოქმედობა არის დანაშაულზე უბრალოდ თვალის დახუჭვა. Შესაბამისად ჩვენ გთავაზობთ სისხლის სამართლის კოდექსში გაჩნდეს ახალი ფორმულირება. Ეს არის ფემიციდი, რომელიც განმარტავს რა არის ფემიციდი. Ფემიციდი არის გენდერული ნიშნით მოტივირებული ქალის განზრახ მკვლელობა, მეუღლის, ყოფილი მეუღლის, პარტნიორის, ყოფილი პარტნიორის ან ოჯახის სხვა წევრის მიერ. Ამ შემთხვევაში ჩვენ გთავაზობთ, რომ სასჯელი იქნება გაზიარების, ამ კანონპროექტის გაზიარების შემთხვევაში სასჯელი იქნება უფრო მკაცრი, ვიდრე ეს არის გათვალისწინებული ასმერვე მუხლით, რომელიც ითვალისწინებს სასჯელს სიცოცხლის განზრახ მოსპობისათვის და იქნება ანალოგიური 119 მუხლისა, რომელიც ითვალისწინებს სიცოცხლის მკვლელობას დამამძიმებელ გარემოებაში. დამამძიმებელი გარემოებებით. 110 მუხლში ჩვენ ასევე გთავაზობთ მაკვალიფიცირებელ გარემოებებს, თუ ქმედება ჩადენილი არის, იმ ქმედება ჩადენილია ორსული ქალის მიმართ, ჩადენილია არასრულწლოვანის ან უმწეო მდგომარეობაში მყოფი პირის მიმართ, ჩადენილია ორი ან მეტი პირის მიმართ და ასე შემდეგ. აქვე გთავაზობთ ოჯახის წევრის განსაზღვრებას, რა ითვლება ოჯახის წევრად და ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენეთ სისხლის სამართლის კოდექსში უკვე არსებული ჩანაწერი და გარდა ამისა გავიზიარეთ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის შენიშვნა, რომელმაც გითხრა, რომ საქართველოს კანონმდებლობაში არ არის პარტნიორის განმარტება. შესაბამისად, შენიშვნის ნაწილში ჩვენ თქვენ არა გაქვთ დარიგებული ეს ვთქვათ სახეცვლილი ვერსია, მაგრამ ჩვენ გთავაზობთ, ეს იქნება რა თქმა უნდა სესიაზე წარმოდგენილი, გთავაზობთ, რომ პარტნიორად განმარტოთ ქალთან ინტიმური, ფრჩხილებში ემოციური და ან სექსუალური კავშირის მქონე პირი და ამ შემთხვევაში შესაბამისად ჩვენ სახეზე გვექნება განმარტება. გარდა ამისა, ჩვენ გთავაზობთ, რომ შევიდეს ცვლილებები და შევიდეს დამატებები ისეთ მუხლებში, როგორიც არის სხეულის განზრახმძიმე დაზიანება, სხეულის განზრახმსუბუქი დაზიანება, ცემა, ძალადობა, იძულება, მუქარა და აქაც მაკვალიფიცირებელ გარემოებად განისაზღვროს გენდერული ნიშანი. ამ შემთხვევაში ჩვენ მოვისმინეთ შენიშვნები აგრეთვე იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელია, რომ ფემიციდი და გენდერული ნიშნით დანაშაული არ იყოს ჩადენილი მხოლოდ მეუღლის, ყოფილი მეუღლის, პარტნიორის, ყოფილი პარტნიორის ან ოჯახის წევრის მიერ და შეიძლება ეს სხვა ადამიანმაც ჩაიდინოს გარეშე პირმა, მაგალითად ქუჩაში მიდის ქალი და ვიღაცას უბრალოდ ქალების ზულს და ამის გამო კლავს ქალს. რა თქმა უნდა, ასეთი შემთხვევებიც არსებობს, მაგრამ ასეთი შემთხვევები ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ არ არის ფართოდ გავრცელებული და ჩვენ შესაბამისად ჩვენი საკანონმდებლო წინადადებით ვეცადეთ, რომ პასუხი გაგვეცა იმ საჭიროებაზე, რომელიც საზოგადოებაში ახლა არსებობს, რომ ქალებს კლავენ უთანასწორობის, დისკრიმინაციის, არათანაბარი მოპყრობის გამო, იმის გამო, რომ მეუღლეებს ისინი საკუთრებად მიაჩნიათ, იმის გამო, რომ მეუღლეები თვლიან, ან ყოფილი პარტნიორები თვლიან, რომ ქალი უნდა ასრულებდეს იმას, რასაც მამაკაცი უბრძანებს, ეს ნებისმიერ თემას უკავშირდება შირდება და შესაბამისად სწორედ ამის გამო ჩავთვალეთ, რომ აუცილებელი იყო სწორედ ოჯახის წევრის, მეუღლის, ყოფილი მეუღლის, პარტნიორის ან ყოფილი პარტნიორის შემოყვანა, როგორც ამ შემთხვევაში დანაშაულის სუბიექტის. ეს არის, ასე ვთქვათ, ძირითადი არსი იმ ცვლილებების, რომელსაც ჩვენ გთავაზობთ და მე მზად ვარ ვუპასუხო შენიშვნებს. მადლობა. მადლობა ქალო თამარ, კითხვები თუ გვაქვს? Хелец мачვენ ბატონ თემურს აქვს შეკითხვა, სხვა თუ აქვს კიდე ის? Კიდევ თუ შეიძლება ბატონ თემურს, ანუ თქვენ დამატებთ, არ მინდოდა რომ გამომრჩენო და ჩვენი ასე ვთქვათ წინადადების ინიციატივის მომზადებისას ძალიან ასე ვთქვათ გამოგვადგა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ მომზადებული ფემიციდის საქმეების განაჩენები, ძალიან კარგი კვლევა, სადაც ძალიან ნათლად ჩანს, როგორი არათანმიმდევრულია და როგორი ზოგიერთ შემთხვევაში ამ სიტყვასაც ვიხმარდი უპასუხისმგებლოა სასამართლოს მიდგომა იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე ეხება ქალთან მკვლელობას ოჯახის წევრების, მეუღლის თუ ყოფილი პარტნიორის მხრიდან, როდესაც სასამართლო თუ სამართალდამცავი ორგანოები ხშირ შემთხვევაში უგულებელყოფენ იმას, რომ ქალი როგორც წესი არის ძალადობის მსხვერპლი და როგორც წესი ქალის მკვლელობა არის სწორედ ამ ძალადობის კულმინაცია ხოლმე. თუმცა თუ შეკითხვები იქნება ამაზე, რა თქმა უნდა შემიძლია მოგვიანებით უფრო დეტალურად ვისაუბრო. მადლობა.
Smakitxobi gaqt, mec smakitxobi da ubralot to. Mashin jer tken nebartvet me, mere tken moqtsem tsashvebs. Adas skisvams kitkva. Ugatsravat, mem neba mogetsida. Esuliat gasagebia, ra problemats esets gasagebia, magram rato ar sheileba es gadavitarot 119 mukhshi, rogor davamzebeli gaeboba. 119-shi. Nu găsați probleme ca să muncești. Sigur, dar am zis că e vorba. Cavalul de la Tokyo, tu vedeți, am vorbit, am regăsit că ați nevoie. Ce am pus ați smart la sa interesul, am și întrebat și am zis, salke, ce am vrut să fie sau ce le vorba, am gândit pe roba. Sărte și ursul gamut să le vorba, omel, când ne pșia pe nemeții, de salke, se scrie sa martlis normat gamut copilului. Da, garda amisa, ჩვენ დღეს რამოცემულობა გვაქვს ამართ უკვე მეტნაკლებ წარმოდგენა მანდა მაიც აი ამ ნიშნით რომ ვიღაცამ ქუჩაში ხალი დაინახა და ხათმოწვდა და მოკლა აი ასეთი შემთხვევები მართლა თუ ხდება ხა მე უბრალოდ ერთმა დამიფაროს რაღაც არ ამგონია რომ ასეთ რაღაცა ხდებოდეს რა ქვეყანაში მანდა მაიც ვიღაცას მარტო სქესობრივი ნიშნით კლავდნენ და აი თუ გაქვს შენ ამაზე რაიმე ინფორმაცია თქვენ ხალხო თამარ ეგებ ხო აი მარტო ეს მოტივებისაც აქ აი ამაზე თუ მოგეთ ხო უბრალოდ როდესაც აი ამოწუროთ ყველა კითხვა და მე მოგესალმებით ასავალ და ასავალი გიორგი გიგაური და რომელიც ერთი კითხვა და ჩემი ხო გესმით ისმის მეორე კითხვა ასეთი არის 60 ადამიანი ორი წლის განმავლობაში ანუ წელიწადში 30 ადამიანი აცხონოს სამოქალაქო მეუღლემა ან შეყვარებულმა თუ სხვა ვინმე სამოქალაქო მეუღლემა ან შეყვარებულმა თუ სხვა ვინმე ქმარიან პირდაპირ დაკავშირებული ადამიანი ასეთ მამაკაცი რამდენი იყო იმ 60-დან ეს ქმარიან პირდაპირ დაკავშირებული ადამიანი ასეთ მამაკაცი რამდენი იყო იმ 60-დან ეს ნოციდი ეს ხო არ არის რაღაც თამაში საზოგადოებრივი ორგანიზაციების მიმართ ნა კასმოძულეობა არდოსამაში ზოგადად ცოტა საეჭვა ნა კასმოძულეობა არდოსამაში ზოგადად ცოტა საეჭვა ფემიციდი ეს რაღაც ფემინისტთან ასოცირდება ალბათ და ნუ რამდენად ეს ხო არა სპეციალურად შეკვეთილი ასეთი ტერმინები რომ იყოს რამდენად ეს ხო არა სპეციალურად შეკვეთილი ასეთი ტერმინები რომ იყოს რამდენად ეს ხო არა სპეციალურად შეკვეთილი ასეთი ტერმინები რომ იყოს სიაქს ქესი არ იყო ნათქვამი თან ტერმინი გენდერი უკვე თავისთავად გაუკვეველია რას ქესტაციაქს ქესი არ იყო ნათქვამი თან ტერმინი გენდერი უკვე თავისთავად გაუკვეველია რას ქესტა დავიწყოთ მაშინ მოდეთ პასუხებს გაცემს უკვე დასმულ კითხვებზე და მერე ზექნება საშუალება დამატებით კითხვა დავუსვათ კი, რაც შეეხება ბატონო თემო თქვენ შეკითხვას, რა თქმა უნდა და ბატონო გედი თქვენ თქვენი მხრიდანაც ეს შეკითხვა იყო და მე მესმის ამ შეკითხვაში ნამდვილად დევს ლოგიკა და ზოგიერთ შემთხვევაში ბევრ ქვეყანაში, ევროპულ ქვეყანაში ზუსტად ასე არის, ეს არის მაკვალიფიცირებელი გარემოება, ქალის მკვლელობა გენდერული ნიშნის მიხედვით, თუმცა ფემიციდი როგორც ცალკე მდგომი დანაშაულის აღიარება, როგორც ცალკე მდგომი დანაშაულად აღიარება, ეს ახალი ტალღა წამოვიდა ლათინური ამერიკის ქვეყნებში, სადაც ყველაზე მეტად არის გავრცელებული ქალის მკვლელობა გენდერული ნიშნის მიხედვით და სწორედ იმ ადამიანების მიერ, რომლებზეც მე ვსაუბრობდი. ბრაზილია სულ ახლახანს არის მე-16 ქვეყანა, ბრაზილია მიიღო აქტი სწორედ ფემიციდის როგორც ცალკე მდგომი დანაშაულად აღიარების შესახებ, სულ ახლახანს და ის გახდა მე-16 ქვეყანა ლათინური ამერიკის ქვეყნებში. და ასე ვთქვათ, ფემიციდის ცალკე მდგომ დანაშაულად აღიარება ხასს უსვამს პრობლემის განსაკუთრებულ მნიშვნელობას. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პრობლემა საქართველოში რახან არსებობს, ჯობია, რომ ეს დანაშაული ცალკე იყოს გამოტანილი. ამ დანაშაულის ცალკე გამოტანას ჩვენ ვფიქრობთ, რომ ტრანსფორმაციული მნიშვნელობა უნდა ქონდეს. უპირველეს ყოვლისა, უნდა მოხდეს ჩვენი მხრიდან, საზოგადოების მხრიდან, პარლამენტის მხრიდან პრობლემის აღიარება, რომ მსგავსი ტიპის პრობლემა არსებობს. როგორც თქვი, მე ფემიციდი არ არის ეს დანაშაულის იზოლირებული შემთხვევა, ეს არის მუდმივი ძალადობის გაგრძელება, კულმინაცია, საბოლოო აქტი, როდესაც ქაოს, რომელიც
ძალადობის მსხვერპლი არის საბოლოოდ კლავენ. Შესაბამისად, განსაკუთრებული მნიშვნელობის მისანიჭებლად ჩავთვალეთ აუცილებლად, რომ უმჯობესია ამ შემთხვევაში ასმერვე პრიმად მუხლი დაემატოს და არ იყოს მაკვალიფიცირებელი გარემოება, რომელიც როგორც წესი ჩაიკარგება ხოლმე და ასეთი მაგალითებიც არის, რომ მაკვალიფიცირებელ გარემოებად არის მიჩნეული ასეთი ამათუი მოტივით და დანაშაულის ჩადენა და ჩაიკარგება ხოლმე საზოგადოება ყურადღებას არ აქცევს, სასამართლოებმა შეიძლება ისე მხედველობაში არ მიიღონ. Ამიტომ ჩვენ გვინდოდა რომ ამას ქონოდა ზუსტად ეს ტრანსფორმაციული როლი, საზოგადოების მხრიდან აღიარება, პარლამენტის მხრიდან აღიარება და ამიტომ შემოგთავაზეთ როგორც ცალკე მდგომი დანაშაული. ბატონო გედი, თქვენს შეკითხვასაც ამით შევეცადე რომ ეპასუხა. Რაც შეეხება იმას რომ მე ვთქვი რომ შეიძლება უბრალოდ ქალი მიდიოდეს ქუჩაში და ის ამის გამო მოკლა რომ ქალია, მე არ მაქვს ამის შესახებ ინფორმაცია. Ჩვენთან, ჩვენ რა, ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაცია და ძირითადად ჩვენ ვეყრნობით საქართველოს სახალხო დამცველის ანგარიშში მოყვანილ ინფორმაციას, ძირითადად ქალები ამ დანაშაულის მსხვერპლი არიან და ეს დანაშაული როგორც წესი ჩადენილი არის იმ სუბიექტთა წრის მიერ, რომელიც ჩამოცემული არის მუხლის განმარტებაში და სწორედ ამიტომ ჩავთვალეთ ჩვენ რახან ყველაზე ხელშესახები სწორედ ყველაზე ხშირად ამ დანაშაულს ჩადიან სწორედ ეს სუბიექტები, რომელიც მუხშია ჩამოთვლილი, შესაბამისად ჩავთვალეთ აუცილებლად რომ პროკურატურის სტატისტიკა თუ გვაქვს აი სტატისტიკა ის არის ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში რაც გითხარით და სახალხო დამცველი თავის მხრივ ეყრდნობოდა შინაგან საქმეთა სამინისტროდან და პროკურატურიდან მიღებულ ინფორმაციას, თუმცა ქალბატონი ეკა გვესწრება და შეუძლია უფრო დეტალურად ამასთან დაკავშირებით გვითხრას. Ანუ ესე ცალკე ვიღაცამ გაიარა და ქალი ესე გასაგები. ეხლა რაც შეეხება დანარჩენ შეკითხვებს, ანუ თვითონ ტერმინთან დაკავშირებით მკითხეს ტერმინმა ამ შემთხვევაში მე არ დავიწყებდი რაღაც პრობლემების ძიებას და ხელოვნურად შექმნას. Homocidi, homosaid არის მკვლელობა, ზოგადად ნიშნავს მკვლელობას. Და მე-19 საუკუნის ბოლოს დაიწყო ეს ტალღა, როდესაც ქალთა მკვლელობები საქართველოში ყველგან მთელ მსოფლიოში გახშირდა. ეს ტალღა დაიწყო, რომ homosaid, ანუ homocidi, უბრალოდ მკვლელობა არ ასახავსო, ამბობდნენ იმ პრობლემის, იმ სიმძაფრეს, რომელიც ჩანს ქალთა მკვლელობებით, პარტნიორების, მეუღლეების და ასე შემდეგ მხრიდან. Და 70-იანი წლების ბოლოს ზუსტად ამიტომ, რომ ხაზი, ანუ female ამ შემთხვევაში femicide rato daemata წინ ეს თავსართი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს ქალს, ქალური საწყისი და side არის ანუ homocide მკვლელობა, ხო? და ამ შემთხვევაში ამის შერწყმით მივიღეთ ეს ტერმინი femicide, რომელიც თავის მხრივ განმარტებული არის როგორც გენდერული ნიშნის ქალთა მკვლელობა და ამას ნამდვილად ასე ვთქვათ, მინდა რომ აი ზუსტად ამ კუთხიდან შეხედოთ, ნამდვილად ასე იყო, ლიტერატურა არსებობს ამის თაობაზე. ასე რომ არ დავიწყებდი აქ რაღაც პრობლემის ძიებას. ეს არის ხო. სტატისტიკანთან დაკავშირებით მე მინდა რომ ვთხოვოდა ხმარება სახალხო დამცველის თანამშრომელს ეკას ხილაძეს, თუმცა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ეს ნამდვილად ჩადენილი არის მეუღლეების და ყოფილი მეუღლეების ან პარტნიორების მხრიდან და თუმცა და 2014 წლის განმავლობაში საიამ ის 14 საქმე რომელიც შეისწავლა და დეტალურად არის აღწერილი სასამართლოს გადაწყვეტილებები ყველგან ამ 14-ვე დანაშაულში რომელიც სასამართლო გადაწყვეტილებების დონეზე არის გარჩეული ყველგან დამნაშავე არის მეუღლე ან ყოფილი მეუღლე. Და ეკა თუ დამეხმარები. Მოგესალმებით, ეკას ხილაძე, სახალხო დამცველის აპარატი, გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის უფროსი. რაც შეეხება სტატისტიკასთან დაკავშირებულ შეკითხვას, 2014 წელს 34 ქალი იქნა მოკლული საქართველოში, სხვადასხვა დანაშაულების ფარგლებში და განსაკუთრებით შემაშფოთებელია ის ფაქტი, რომ 50%, ანუ 17 ქალი იქნა სწორედ ოჯახის წევრების მიერ მოკლული. ანუ ოჯახის წევრებში მოიაზრება კანონით განსაზღვრული ოჯახის წევრები, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც პარტნიორობის სურვილის მქონე ან პარტნიორის მიერ ხდებოდა ასეთი დანაშაულის ჩადენა და ის არ კვალიფიცირდებოდა ამ მხრივ. რაც შეეხება 2015 წელს, როგორც თამარმა აღნიშნა, 28 შემთხვევა იყო მთლიანობაში, აქედან 2 იყო ჯანმრთელობის დაზიანება, რასაც მოყვა გარდაცვალება და ამ შემთხვევებშიც 50% იყო სწორედ პარტნიორების ბატონო ხო 34 და 28 შემთხვევას თუ შევადარებთ ეს მერე მოსაზრების ეტაპზე ექნება საშუალება რომ თქვენი ბოლოს დააფასოთ თუმცა აქ მთავარი პრინციპი არა, მთავარი არა, უშოთ თქვენ ხო გექნება საშუალება თქვენი აზრი გამოგვიყენოთ. დიახ, მთავარი არსი. დიახ, აქვე დავაფიქსირებ იმ ხარდაჭერას, რაც სახალხო დამცველს ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით გააჩნია. პრობლემის მოგვარების პირველი გზა არის პრობლემის აღიარება.
Da, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კანონმდებლობაში ასეთი ტიპის ცვლილება შევიდეს. Რა შეეხება იმას, თუ რა მასშტაბების არის ეს დანაშაული, ხო? Რა თქმა უნდა, ძალიან მასშტაბურია და ძალიან პრობლემურია, თუნდაც ის 28 შემთხვევა, ან 34 შემთხვევა, რაც მოხდა და რაც უკავშირდება ქალის უთანასწორო მდგომარეობას. Და განსაკუთრებით საყურადღებოა ის, რომ ძირითად შემთხვევაში ასეთ დანაშაულებს ჩადიან მეუღლეები, ყოფილი პარტნიორები, პარტნიორები, ანუ ის ადამიანები, რომელთან ერთადაც ჩვენ ყველაზე კარგად უნდა გვგრძნობდეთ თავს. Მადლობა. Გასაგებია. Თამარს, როგორც თანამოხსენებელს ვაძრო საშუალებას მოგესალმებით. Და მე ისე კითხვები. დიდი მადლობა. მე ვისარგებლებ ამ შემთხვევაში დიახ, იმით რომ თანამოხსენებელი ვარ და თანაავტორი ამ ინიციატივის. Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ყველა დამსწრეს, იმიტომ რომ აქედან ამ სიმრავლიდან ნამდვილად ჩანს, რომ თემა აქტუალურია. Მე ვხედავად ასთან სხვადასხვაობისა. Და იმსახურებს საზოგადოების ინტერესს და მეც ვეცდები იმ შეკითხვებზე გავცე პასუხი, რაზეც თამარი საუბრობდა. Მე ვფიქრობ ამომწურავად, მაგრამ მე ვისარგებლებ ჩემი შესაძლებლობისად. Პირველ რიგში რატომ ცალკე მუხლი? Რა თქმა უნდა, ჩვენთვის ასე ვთქვათ, ძირითადად და ამოსავალი ის არის, რომ მაინც ცალკე იყოს ეს მუხლი და რა თქმა უნდა შესაძლებელია გავითვალისწინოთ ევროპული სტანდარტი და გავაკეთოთ ამომძიმებელ გარემოებად, გავითვალისწინოთ ეს, მაგრამ ამ ცალკე გამოყოფასაც აქვს თავისი მიზანი და კონკრეტულად რა. Იმიტომ რომ აი მაგალითად საფრანგეთის მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ. საფრანგეთში უვადო თავისუფლების აღკვეთა სიტუაციებს მეუღლის მიერ მეუღლის მკვლელობა. Უფრო მკაცრი სასჯელია გაცილებით ვიდრე ჩვენს მიერ წარმოდგენილ ინიციატივაში. Მაგრამ თავარი არცი რაშია, ვისაც სისხლის სამართლის საფუძვლები უსწავლია, სისხლის სამართლის უძირითადესი პრინციპია, რომ ადამიანმა, ვინც პასუხს აგებს, ზუსტად იმ დანაშაულისთვის უნდა აგოს პასუხი, რაც მან ჩაიდინა. Ანუ ეს რას გულისხმობს? ეს გულისხმობს დანაშაულის შემადგენლობას, ჩადენილ ქმედებას, დამდგარ შედეგს, მიზეზობრივ კავშირს და უმთავრესი აქ არის მოტივი. Ამიტომ მე ძალიან ისე უყურებ სტატისტიკა 6-ით ნაკლები რო იყო 2015 წელს 2014 წელთან შედარებით, ეს არაფერს არ ნიშნავს სისხლის სამართლის პრინციპებიდან თუ ამოვალთ ამ შემთხვევაში და ნამდვილად კლება დიდი შეღავათი ამ შემთხვევაში არ ყოფილა რაოდენობის თვალსაზრისით. Მთავარი აქ არის ის, რომ დანაშაულის შემთხვევაში დამნაშავის მიმართ გამოყენებული სანქცია, რასაც აქვს პირველ რიგში პრევენციის და გამოსწორების მიზანი სწორად იყოს შეფარდებული. Თუ ადამიანი ვერ გაიგებს რისთვის აგო პასუხი, ეს იმას ნიშნავს, რომ ხვალ იგივე დანაშაული განმეორდება. Რა მაქვს მხედველობაში? Ანუ თუ ადამიანს არაუხსნით, რომ შენ რაც გააკეთე, ეს იყო 1 2 3 ამ ტიპის დანაშაული და არა ის, რომ უბრალოდ რაღაც ცუდი ქმედება ჩაიდინე. Მან უნდა გააცნობიერო სასჯელის მიზანი, ხო ის არის, რომ ადამიანი მხოლოდ ციხეში იჯდეს. სასჯელის მიზანი არის ის, რომ მან თავისი ქმედება გადახაშოს, მოინანიოს და გააცნობიეროს, რომ რაც მან გააკეთა საკუთარი დამოკიდებულებიდან გამომდინარე, ეს შეიცვალოს. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ცალკე ამ მუხლის გამოყოფა ამ გააზრებაში შეიტანდა გარდამტეხ ხასიათს. პირველი და მთავარი რა არის? ეს კი არ არის კანონი მამაკაცის წინააღმდეგ. ეს არის კანონი მოვლენის წინააღმდეგ. თუ მამაკაცი ქალს მოკლავს ყაჩაღობის ფარგლებში, რა თქმა უნდა ფემიციდთან არ გვექნება საქმე. მაგრამ თუ მამაკაცი ყალს კლავს, იმიტომ რომ არ მიიჩნევს თანასწორად, იმიტომ რომ თვლის, რომ მას უნდა დაემორჩილოს როგორც უფროს, ამ შემთხვევაში ეს არის განსაზღვრული მოტივი და კანონმა უნდა უთხრას, რომ მას ასეთი დამოკიდებულების უფლება არ აქვს და მithumetes სიცოცხლის მოსწობის უფლება არ აქვს. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ცალკე მუხლად ამის გამოყოფა არის სწორი, იმიტომ რომ ეს არის სიახლე საქართველოს კანონმდებლობაში, ეს არის საერო ხელისუფლების მიერ დადგენილი წესები, რომელიც უზრუნველყოფს ქალისა და მამაკაცის თანასწორობას. მეორე საკითხი, ყველგან, ყველა ქვეყანაში, სადაც ეს საკითხი ცალკე დანაშაულად განიხილება თუ დამამძიმებელ გარემოებად, ყველაზე დამამძიმებელი გარემოება არის, როდესაც ამას შვება ოჯახის წევრი ოჯახის წევრის მიმართ, იმიტომ რომ ეს არის ისეთი სივრცე, სადაც ადამიანს აქვს საკუთარი თავის დაცვის ნაკლები შესაძლებლობა და საბედნიეროდ ჩვენმა სახელმწიფომ აღიარა, რომ ოჯახში ძალადობა არ არის ოჯახის საქმე, ეს არის სახელმწიფო საქმე და მით უფრო
ძალადობა, რომელსაც მსხვერპლი მოყვება, ესეც არის სახელმწიფო საქმე და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი საქმე. Მაგრამ ისევ და ისევ მინდა გავიმეორო, რომ ამ კანონით ჩვენ ვებრძვით მოვლენას, როგორც ასეც, დანაშაულს, რომელიც მოტივირებულია დისკრიმინაციული მიდგომით, უთანასწორო მოპყრობით და ეს მოვლენა უნდა აისახოს კანონმდებლობაში სათანადოდ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი მიერ წარმოდგენილი პროექტი ამას ასე თუ ისე უზრუნველყოფს. Დიდი მადლობა. Madlobă, Tamara. Acum vreau să te zic că e o saubarieră. Mereu că ți-am omit și una, chit facul, sunt de imasul, rato, salke canoni, caliro, cați claus, dar caliro, pedichet, caliro, cați claus, amaze, salke canoni, araguac, magram, caliro, cați claus, amaze, salke canoni, gvinda. Am parglep și tu șele. Chit fă bine, mereu. Dar ajuns te băgândat. Didi vodiști cu niște curat trebuie să mă cunoști să arăpi. De asta când se arăpă, să arăt musculi. Didi se amune bine toate smenit, cu adevărat magram. Calpatul meu tamar. Problema, mobile na drobagierot. Metnire basta, hoguax metna, metna kleba cereba. Raga tendenția una igos. Tcoru ambo, tepci adamiani kleba. Es 80% ani kleba aris, 80% Da, ori atas te-a fost mai celșir, am ochi de bahuar, ce e, ne certi da. Mă odihnesc, იანებს ჩვენ პროცენტებში არ ვთვლით და იმ ოჯახის წევრებისთვის, იმ ბავშვებისთვის, იმ დედებისთვის და მამებისთვის, რომლისთვისაც 28 ადამიანი მოკვდა გასულ წელს, ხო? კი, 4 მილიონ ადამიანში ჩვენ ამას პროცენტულად არ ვუყურებთ. არ ვუყურებთ ამას პროცენტებში არ ვითვლით ადამიანების სიტყვა. დამშვიდდით და რეპლიკებიც მოიქნება დარბაზიდან. არანაირი რეპლიკები არ იყოს დარბაზიდან, ძალიან გთხოვთ. Ar gândea la magazin sau bar, azi riscam mult cum s-a șurat, bagă, când e bat, cuit cu ani azi. Ara, bro, când gândea odat, mai mane și tu, șegit cu adat, tu ara, mașin, ert, șegit cu achita, ari de mea ori, magă. Bolos, uite, mă s-a zrebit, s-a hitmaș. Tu șegit cu bera, bagă, da, uite, mă s-a zrebit, tu bagă, it hobby, mă s-a nebeltan, da, usut, it hobby. Da, mă s-a zrebit, zgam mult cot, academia uradan, șudat. Atlopt, Ana Abașidze, partnerul Badamei Suplebistuis. Îmi mădlo bămoțoiuș tu ești am că nu proiectis autorebs. Îmi dau numele să-i absolut la drăuli, absolut la ce să perisi. Tânăm de drăuli gămoțoiub tân. Da, humanuri. Am au drăulat. Îmi găgebit rom. Sule de aș pot ebuli var. Cuens comentarze. Es rom erti adamianit opliro. Ram შეიძლება დაასმევინოს ადამიანს ასე შეკითხვა, მაგრამ ნუ გასაგებია და მისაგებია და პასუხსაც ალბათ გასცემ. Კითხვა რა მოსაზრება მაქვს. Მოსაზრებებზე ხო გადავედით უკვე? Და დავაზუსტ დავამატებ ინფორმაცია სტატისტიკასთან დაკავშირებით თუ შეიძლება. ნებას თუ დამთავს მოხსენებელი. სტატისტიკას მინდა დავამატო. შეიძლება? ბატონო? ეთილი დაველოდები. Შეიძლება გავაგრძელო? Adlut. Statistica s-a mintat de avamato, kleba arari samcuharod, cu un șegid zliat, oficialul statistica s-a gaiet snot, și ne-a zis că sunt ministrul web gurdze, me acuet agi kit haut. Orieta s-a camet cel, smart otviliși, te z regionul s-a mihaut ubrol tak, telefoni armat lui Sašol Baskolamov kit ho, samim kulelo baiho, tviliși, orieta s-a tothmet cel, švidim kulelo baiho, tviliși, 2015 წელს 5 მკვლელობა იყო თბილისში. 2016 წლის იანვარ-აპრილის მონაცემებით, ბატონებო, 5 მკვლელობა იყო მხოლოდ თბილისში. Ეს ნიშნავს იმას, რომ დიახ, თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ დეტალურ მონაცემებს. Ეს ნიშნავს იმას, რომ არათუ კლება, მატება ასახეზე. ძალიან გთხოვთ, თქვენ მერე გამოთქვით რა მოსაზრება დაასრულოს და მერე თქვით რა. Რაც შეეხება, ეს არის ხაზგასმისვლელობ შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკა. Ცალკე სტატისტიკა არსებობს პროკურატურის. Ეს ორი სტატისტიკა ერთმანეთს არასახავს. Ასე რომ გირჩევდით, ჯერ გადახედოთ სტატისტიკას, დარწმუნდებით, როგორი დრამატულია მონაცემები
და შემდგომში ალბათ იმედს ვიტოვებ, რომ შეცვლიდით წარმოდგენებს ადამიანის სიცოცხლესა და სტატისტიკას შორის. Ძალიან დიდი მადლობა, მე უბრალოდ აქვე გარდაჭერას უცხადებ და ერთადერთი ტექნიკური ნაწილი. Ოჯახის წევრის განმარტებაში მეურვე სადაც არის ნახსენები, ბოლოცულებიდან გამომდინარე იქნებ მხარდამჭერიც ჩაამატოთ. Ეს აბსოლუტურად ტექნიკური ცვლილება იქნება. დიდი მადლობა. Კეთილი, ახლა პირველ რიგში კომიტეტის წევრებს და პარლამენტის წევრებს ხო თუ აქვთ მოსაზრებების გამოთქმის სურვილი? ხელის აწევით ჯერ ბატონ თემურს აქვს, სხვას თუ აქვთ იმას? მაგ მოსაზრება? ბძანეთ ბატონო. მე მართლა მგონია მიუხედავად შეიძლება მეგობრები არ დამატი გამოტანილი რომ შეიძლება 119 ბუქში შევიტანოთ ეს, მაგრამ თუ ცალკე იქნება კიდე უკეთეს და რატო ეხა ყველაფერი? არის სხვა შორის ერთი გადასარევი გამურათქვავი. არ ვიდა ბოლომდე მივიყე, იმიტომ ერთ ემოს ატეხავთ. და ერთ ემავი ატყდება. საქმე ის არის, რომ ეს ქალები კვდები არ, იმიტომ რომ ქალები არიან. კიდევ გაგიგრძელოთ როგორ იყო ებრაელებზე? ამას შემიძლია თქვა, რა მოხდაო დიდი ამოვი ებრაელებისგან, ეს პოლონელებს ხოკლავდნენ, პოლონელებსაც ხოკლავდნენ და ვიღაცებს კი კლავდნენ, მაგრამ ებრაელებისგან კლავდნენ სპეციალურად ებრაელები არიან. ეხლა არის ესეთი სიტუაცია, რომ ამ 60 ხალს, 40 ხალს, 50 ხალს კლავენ მხოლოდ იმიტომ, რომ ქალები არიან. თუ დაასახელეთ შემთხვევას, რომ კლავენ კაცებს, იმიტომ, რომ კაცები არიან, ესე შევიტაროთ ბატონო და სპეციალურად ამისთვის შეიძლება ძალკე მოხლი გავაკეთოთ. მადლობა. სხვა კოლეგებს თუ აქვთ მოსაზრებები, ჯერ პარლამენტის წევრებს და კომიტეტის წევრებს ამოვწურავთ თქვენ ნებართვით და მე დამსწრებთ ყველას მოგცემთ საშუალებას. უბრალოდ თუ ძალიან ბევრი სრულ იქნება შეიძლება გარკვეული ასე ვთქვათ რეგლამენტი დაგჭირდეს და დროში ვიღოთ. სიც 19 კორუმი არის 10, გადაწყვეტებას ვიღებთ 6-ით. მაგი გაინტერესებს ბატონ დიმიტრი. კეთილი, მაშინ სხვა კომიტეტის წევრები თუ არა, მე ჩემას ვიტყვი და მე თქვენს მოგცემ საშუალებას თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ. მე მაინც მგონია ეს ჩემი აზრია და ასე ვთქვათ ყველას გვაქვს ჩვენი პოზიცია. მე მაინც მგონია რომ იურიდიულად ეს არ არის სწორი ფორმა შერჩეული და ცალკე მოხლათ არ მეთანხმები ამ საკითხის გამოყოტანას. თუ ჩვენ გვინდოდა ამაზე მსჯელობა მაინც ას აი ბატონო, თქვენ არ გინიშნებიათ უბრალოდ ჩვენთვის და არავშეც მაშინ მე ვიტყვი და მე ბძანთ. ხო, მე მაინც მგონია რომ ცალკე მოხლე ამ შემთხვევაში არ არის სწორი და ეს უფრო მეტი დასაბუთებულებას მოითხოვს იმ სტატისტიკიდან და მოცემულობიდან გამომდინარე, რომელიც და საქართველოში არის. ხო, მე ბრაზილიის მაგალითს ვერ გამოვიყენებ, არ ამგონია რომ ბრაზილია ანალოგი იყოს დღევანდელი სიტუაციის. მესმის თამარ, მაგრამ ახლა მე ჩემ აზრს ვამბობ და მე კითხვა დაგისვი, შეიძლება ყველა ქვეყანა ჩამოცვალო, არის 16 ქვეყანა, ჩვენ უნდა ვიყოთ 17, ხო? მე ვერ ვხედავ საქართველოსი მოცემულობას რომ ვიყო 17 რა. და ცალკე მოხლათ ამის დაფიქსირება არ ამგონია სწორად. და არის აი მეც მაქვს ეს განცდა რომ ჩვენ კი უნდა გამოკვეთოთ პრობლემა და უნდა ვისაუბროთ ამ პრობლემაზე, მაგრამ თუ ჩვენ პროცენტებით არ ვჯელობთ, ჩვენ ისიც უნდა სწორად მივიღოთ. Tu შეიძლება რა, მე ჩემას ვიტყვი მოსაზრებების ეტაპზე ყოველს ხონდა საშუალება პოზიციაზე. დასკვნით ეს სიტყვის საშუალებაც გაქვთ. ასე რომ აზრის გამოთქმის საშუალება ყოველ ეტაპზე ექნება. მე მომეცით ჩემი აზრის ხმის შესაძლებლობა თქვენს ექნებათ საშუალება თქვენი აზრით თქვათ. მე ამ შემთხვევაში საუბრობ როგორც კომიტეტის ერთი წევრი და ერთ-ერთი პარლამენტის წევრი. ასეთი ფორმით ამ პრობლემის გამოკვეთა შეიძლება უფრო სხვანაირი ნეგატიური მომენტიც იყოს რა. აქ არ არის საუბარი ზუსტად სტატისტიკაზე, არ უნდა იყოს სიკვდილის დროს საუბარი და ეხლა თუ ჩვენ ავიღებთ ყველა დაღუპულ ადამიანს, რომელიც დაიღუპა და ყველას мотиваციას გავაანალიზებთ და მეორე ყველა мотиваციის მიხედვით ცალკე მუხს შექმნით, არ იქნება ეს სწორი სისხლის სამართლის კოდექსი რა, ჩემი აზრით. და მეორე მეც ადამიანურად მაქვს იმისი განცდა, რომ თითქოს აი ესეთი ემოციური მდგომარეობა იქნება, რომ აი მართლა არის ესეთი განწყობა, რომ აი ქალებს ვიღაცა ვერიტანს და ქალების წინააღმდეგ არის რაღაცა განსაკუთრებული განწყობა. არ არის ასეთი მოცემულობა საზოგადოებაში. თუ ხდება ცალკეული შემთხვევები, პროკურატურამ უნდა
Story analiză, șe moctavozo, si scrie samartele, vrat, saci ruamis, salke, calificuri, porumit, ceamu calibatuar, ai sari saci ru, imi spui sa stamuna sa oprodaro, ai romandamaiți, gavagebinot, ima da mens, rada, șeva, sagi, romiș, džiba, izvermi, huteba, mandamaiți, ai asmerve muhlit, ana asmet, scrie muhlit, da na șeva, ulicai din ea, da mandamaiți, amuhlit, da calificuri, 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 da Mem goniero, mă cumandez să scriu seamănătă scandalului, am spus prevenție, ce înșe guzli. Tu, Raime, sunt amizanigok, mașina amizanigok, mi-a spus, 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 mi-a Conde să arăt neva urigă. Șelva ta, a zis, tocmai s-a arătat ca stulit patoni, temuri, vitrom, asimetrășii, jobiatul s-a arătat. Tu, mandamai, zguindea, gamu, e tot asimetrășii, ide șeileba, talke, muhalcea, muhalbeba, mi-am imaginat, zale, n-ar asura. Asimetrășii, stai, mi-am arătat, pașii, idrogur, damo, zibel, gare, mi-am băi, coschi patoni. Ახლა მაგრამ ისრო საერთოდ ცალკე მოხლათ ჩავწეროთ ეს მე მგონი არასწორია თუმცა თამარ მაგაზეთ თუ იქნება დამატებით კონსულტაციები და დავხსნებით კოლეგიალურად და ვისაუბრებთ იმიტომ რომ მიზანი რაც არის უნდა იყოს მიღწეული და რაიმე სხვა თქვენ ტექსტი თუ არის ეს გითხარით რა უბრალოდ კარგით ბატონ სოსოს ვაძლევ სიტყვას და ყველას მოგცემთ საშუალებას ამათ ძალიან გთხოვთ რომ ესე ვთქვათ ფორმულირება ჩვენი პოზიციის იყოს ისეთი აქ მე ვგზნობ რომ არ განსხვავებული განწყობები რომ ერთმანეთისთვის შევრაწყოფელი და ესე ვთქვათ განსხვავებული აზრის გამო რაღაცა კონტექსტური ისე ნუ გვექნება ეს ქნება ჩემი მომორჩილე სიტყვა ბატონ სოსოს დიდი მადლობა ბატონ გედევან თქვენ თითქოს თქვით ჩემი სათქმელია ასე ვთქვათ ზუსტად ესეთივე სიტყვებით როგორც თავში მქონდა, ასე ვთქვათ, მოფიქრებული. Მე ვიტყოდი, რომ ამ კანონის მიღება საქართველოში, აი ჩვენს უკან სხედან სასულიერო პირები, არ არის აუცილებელი და ასეთნაირად დაყოფა ქალის და კაცის, იმიტომ რომ როდესაც ქორწინდება ადამიანი, ოჯახი იქნება ქალის და კაცისგან და იქ არ წერია და მღვდელი არ ეუბნება მეუღლეს, ანუ ცოლს, რომ შენ უნდა იყო მონა და უნდა დაემორჩილო და ყველაფერი უნდა გააკეთო. Ალამეთ უბრალოდ ამბობს, რომ ოჯახი არის თანაბარი, მაგრამ რაღაც მამაკაც უფრო მეტი პასუხისმგებლობა აქვს და ქალს მეტი მორჩილება მართებს. Და მე ეჭვი მაქ, რომ ამ კანონის მიღება ასეთნაირად რო გავაკეთოთ, სტატისტიკაზე ვლაპარაკობდი წეღან და როდესაც კანონს ღებულობთ, აუცილებელია სტატისტიკა გასათვალისწინებელი ყოველთვის. Შეიძლება მოიმატოს პირიქით, მე ვშიშობ, როდესაც ეუბნებიან, რომ შენ მეტი უფლება გაქვს, არაფერს არ, აი ძალიან საინტერესო იქნებოდა იმ შემთხვევების ასე ვთქვათ გაშიფრვა და ნახვა, რამ გამოიწვია აი სიკვდილიანობა, ანუ ადამიანების ასეთნაირად ერთმანეთის ქალის თუ კაცის ასე და აქ თუ არის მთავარი რომ შემოვიტანოთ ორი ტერმინი, რომელსაც ქვია ფემიციდი და ასე ვთქვათ პარტნიორი, მაშინ სულ სხვა რაღაცაა და ეხლა არ არის აუცილებელი რომ აქ ჩაიწეროს რომ პარტნიორი თუ რაღაც შეიძლება ჩვენ ტერმინების მეორე მოსმენი საკითხია პრინციპების დონეზე შევთანხმდეთ ესეთი მოხსნა რა ვფიქრობ საერთოდ რამდენად პასუხობს მიზანს კეთილი უბრალოდ ხალხით მანიშნეთ რამდენად ბევრ ადამიანს უნდა გამოსვლა რომ მე ჩამოყალიბდეთ გარკვეულ დროით რეგლამენტზეც კეთილი ძალიან ბევრი პრინციპში არ ახართ ასე რომ მე მგონი 3-4 წუთზე მეტი არც არ უნდა იყოს აზრის ჩამოყალიბების საჭირო და ალბათ ყველა მოახერხებთ. ამათ აი ეს თითო-თითო წრეზე წავალ და ჯერ თქვენ, მე აქიდან მე თქვენ. გამარჯობათ. Anu, ai gulțbelat rotcoa, handa, hangonia, homero, calta, ragața, națiile, sacutar, taus, discriminerea, gomareu, bași, tauati, deps. Cererti, anu, si scli, samarlis, principiul de saubrob, ditmana, constituțiuri, principiul arna da guavis, des, ho, ic tana sorobazia, saubari, da, zan sora da geniștna, tu magalitat, aci claus calsim, izgamorom calia de specialuri muhlit izgeba. Ratom arunda izgeba des mașin, calirom oplaus gats, ho, amastan, si scli samarlis, zogadinat, li zormozdan, becamete, muhliro gavis, senot. Adono? Sosola Paneșul. Sakartvelos mokhalake, cheulebelos movedi. Kho, nu ara, mă gândeam că e problema. Kho, anu, anu ramain, ticit. Tu ești, anu, sisklis sam, aka amavedros unda aginishnos sisklis samakhlis.
zogadi nazilis ormuzna metsamete muhle sadats kmedebis chadenas ragatsa nishnebit isedats asa tvkat danashaulis damamzimebeli garemoeba rats nishnaws ras magalitat tu chovlebri shemtkhovashi erti adamiani klaus meores da magalitat mosamakhle mas pralis dadgenis shemtkhovashi azlevs 10 tsels tu damtkitsdan rom es mqleloba chadenilia magalitat ragats kesis nishnit im shemtkhovashi misems 14 tsels ეს ხომ ისე დაც მოქმედად, ასე ვთქვათ, მოქმედი ნორმები ამას ხომ ისედაც არეგულირებს. რაღაცაა საჭირო, მე ნამდვილად ვერ ხვდები და მაშინ რა ვიცი, მე შეიძლება ვიღაცა მოხუცები არ მოსწონს და მოხუცი მოკლას და მაშინ იმაზე ცალკე სპეციალური მუხლი უნდა შევიტანოთ. რა ვიცი? არა, ესე მგონია. გასაგებია, ცით რა აქ მე მაგალითად ეს ასე მესმე შეიძლება ბევრი არ დამეთახმოს, რომ რადგანაც ხალბატონი უფრო სუსტია და მამაკაც უფრო ძლიერია. Magaz cu vreun tip de spus arun bob. Și el băs logica. Margaret Thatcheri, cali cu magram, rogori cu tlieri, e clar, vori azi iar asta bob, cum magaz ianu. Ara, ara, da, ca să ne asigurăm. Arge cam atât, tu brot, cu adam cam atât, tu ne azi. Mă mi da cam atât, cu azi rom. Zegi, es procesi, la ce clar te ba, es canone bie, es ara, cartul, sinobleși, gacenili. Citat Kalebi Krebian, Echianovis Niadagzes, Polamicis, Halatis Gamoteba, Dashem Gojeleba, Kasis Moklama, Kasiragris, Hebashiba, Smoklasa Oil, Makasis, Amerikalis Miakolus. Magram, Racheheba, Esaeto, Trianataris, Telsoplo Snobilia, Esaris, Ahali, LGBT, Ideologie, Bishekweta, Romelis, Arfis, LGBT, Mara, Romelis, Romesat Sundaro, Ojahis Institut Epsuis. Camu Haus, Tauis Tauat, dar tu ești Kesian Itzhuilia, mașina gara, muzla, domnule partneri. Camu Haus, Ojahši, Kaciari, Honieri, Kali, Pesipicura, Sustia, Avitom Tauis Tauat, Zala Dobuti, Virebulia, Časa Prebuli, Hotsul, Mușak Evida, Virac, LGBT, Pire, Bida, Mati, Damsoli, Partie, Bida, Elodie, Bekat, Šempuhevas. Da, tu ai Henebe, asta azi, Aplica și Virac, Hotsul, Ramas, Henebe, dar că tu ai Anaši, Šemuat, Anonebi, Hotsul, Angreben, Ojahs. Ebzuian, Kalis, Kul, Kalis Istut, Kacis Istut, Am Ojahs, Am. Rațar e sulierebați. Es are șecotili. Da, ce cu Ana și am sub de la ahoți eleben, pire lu ațiția sa căte me zogma. Es are șe cuteau soplioși. Acuismul a pe ca egal șecotili, LGBT, propagandist, dar mati. Asta e bine, ascult.